მეურვებით მხოლოდ ქურსამირი და შვილს. ბატონო, ქურსამირი და შვილს. აბრაამ მირი და შვილს. ხო, ხო. მეგობრებო, ჩემი საპატიო მოადგილეების ამწარეს, მე ვამთავრებ ჩვენი საყვარელი პოეტის სულო სეფიაშვილის წითხვით. ბატონო სულო, ხო, სულო სეფიაშვილი აზეთ არის რედაქტორი და უკანასკნელ ძირითა-დია სულო ათი, ხუთმეტრეზე. კაცი, რომელიც აბრაამთან ერთად ქმნის აზეთ ალიანს და მის სხვა კოლექტივის სხვა წევრებთან ერთად. სულო სეფიაშვილი. ძირითადზე, მეგობრებო, პირველ რიგში ნებავი გუძეთ ყველას მოგესალმოთ ამ საღამოს, მოგეფეროთ, მოგესიყვარულოთ, რამე თუ საიუბილეო საღამოს არ მომეცა საშუალება, რომ დარბაზში თქვენთან ერთად ყოფილიყავით. მოგფერებოდით იმ დიდი მხარდაჭერისთვის, იმ ნამდვილად საზეიმო საღამოს, როცა ადამიანს სურვილი გიჩნდება, რომ ყოველს თქვენგანს მიეახლოს, განუცხადოს თავისი დიდი სიმპატია და ახლა ვაკეთებ ამას. მიხარია, რომ ერთად ვართ. ძალიან გული მტკივა, რომ დარბაზი ასე ძალიან დიდია და ასე გაფანტულები ვართ ყველანი. ალბათ აჯობებდა უფრო მყუდროდ, ერთმანეთის გულებთან ახლოს ვიყოთ და ერთმანეთს ვათმობდეთ, მაგრამ მაინც არაუშავს ჩვენ შორიდან. ყველა მაგი დასვეფერებით, ყველას ვხვდობთ მაგიდებთან და ვკეიფობთ თქვენთან ერთად დაგვეძულეთ. მინდა მიულოცო ბატონ აბრაამს დღევანდელი დღე. მე არ მეტყვი, აღარ გავიმეორებ ყველაფერს იმას, რაც ითქვა, მაგრამ ერთ რამეს კი ვიცდი. ბატონი აბრაამი, ჩემს თვალში ხატი არასდროს ყოფილა. არც მინდა კაცი ხატს გავდეს. პირდაპირ ვიტყვი ერთ რამეს, ჩემს თვალში კონსტანტინე გამსახურდიას დავესესხები, აქ ჩემ მაგიდასთან კი აღნიშნე და ვიტყვი იმას, რომ იქ გიორგი მეფე თუ გახსოვთ, დიდოსტატის მარჯვენაში ეუბნება შორენას, რომ მეო უმოსდაბლოს კაცი ვარო, ჩემი ხალხის ყველა ღირსება და ნაკლებით არებიაო. მე გავიმეორებდი, რომ ბატონ აბრაამს მთელი ქართველი ებრაელი თემის ყველა ღირსება და ნაკლებით არებია. არაფერი მისთვის ადამიანური უცხო არ არის, მაგრამ როდესაც წონი, მასში ღირსება მეტია თუ ნაკლი, იმდენად დიდია ღირსება, იმდენად სავსეა ის მეორე ნახევარი ღირსება, რომ ვთქვია, რომ ამ მომენტში მას ვეთაყვანები და სამაგალითოდ ვიხდი ჩემსთვის ცხოვრებაში. ბატონმა აბრაამმა დამილოცა გზა ისრაელში. ჩამოსვლისთანავე ისრაელში, ამოსვლისთანავე მას დაუკავშირე მის გაზეთს, გაზეთ ალიას დაუკავშირე ჩემი ცხოვრება და მას შემდეგ აგერთ 15 წელია ყველა ჩემი დიდი ტკივილის, ყველა ჩემი დიდი სიხარულის თანამოზიარე ბატონი აბრაამია. მისი დიდებული ოჯახი, ჩვენ ალბათ ქალბატონის იმას საბერძულოს კიდევ ცალკე შევსვავთ და ვიტყვი, რომ ერთი რამე ყოველთვის დარჩება ფაქტად. ის, ვის რასაც არ უნდა მიაღწიოს ქართველმა ებრაელობამ ისრაელში, ყველაფერი ძალიან ცოტა იქნება იმასთან შედარებით, რაც ბატონმა აბრაამმა გააკეთა ამ 50 წლის განმავლობაში, რაც ისრაელში იმყოფება. გაივლის კიდევ 50 წელი, 100 წელი. იქნებ ყველა ჩვენგანის სახელი წაიშალოს სამუდამოდ ამ ქვეყანაზე, კაც არ გაახსენდეს ჩვენი არსებობა ამ ქვეყანაზე, მაგრამ საქმე, რაც ბატონმა აბრაამმა გააკეთა, მე ვიცი, რომ ასწრეულობით იცოცხლებს, მას ისტორია შეინახავს. თქვა, თუ კაცი ისტორიის შემოქმედია, დამერწმუნდეთ, რომ ის ღირსია, ასეთი დიდებული საღამო გავუმართოთ მას, მივესალმოთ, მიულოცოთ თავისი დაბადების 60 წლისთავი და ერთ რამეს კი სულებთ ყველას, რომ 10 წლის შემდეგ 60 წლისთავზე, 20 წლის შემდეგ 80 წლისთავზე, ყველანი ერთად შევკრებილიყოთ ისევ ამ დარბაზში, მიგველოსოს ბატონი აბრაამისთვის თავისი დაბადების ახალ-ახალი თარიღები და დანარჩენი ავანსი ჩვენზე იყოს კიდევ შემდეგ დაულოცავს ალბათ მომავალი ასწრეულებისთვის. იდღერდელეთ ბატონო აბრაამ, გაგიმარჯოთ თქვენს დიდ ოჯახთან, თქვენს ქართველ ებრაელ თემთან ერთად. კიდევ ერთ სიტყვას დავამატებ, მაპატიეთ, იმიტომ ამ საღამოს ხშირად არ მომიხდება გამოსვლა. ერთი რამეა,
ეხლა საფერძელო უკრა ბაცონა შოთავ შავთაი წურმა და გამეცინა გამახსენდა ქართული ფილმი ერთი ხიარული ქართული ფილმი ჩარირამა ერქვა შვილებს ქორწილს უხდიან თუ გახსოვთ კონგრესის სახელით დავლოცეს ბატონი აბრაამი ამ საღამოს და ერთი პატარა შვილი გურამი რომელსაც ძალიან უნდა ცოლი მოიყვანოს და არადღეს მშობლები უფლებას გადაიცნოს თუ გახსოვთ აჭველი კაცის ფორმას მახსოვს და გუდას ტვირზე დაუმღერებს თავის მშობლებს. კაცო, ამ სამ შვილს რომ ქორწილი გადაუყადეთო, ხუთი დაგე მეოთხე შვილის ყავთო და რატო დაჩაკრეთ, რას ერჩოდითო? ისია საქმე. კაცო, როცა კონგრესის სათავეებთან პირველი კაცი ვინც იდგა მის ინიციატორებთან ერთად ბატონი აბრაამი იყო, დღეს ბატონ აბრაამს